ფედერალისტების ლიდერი თამარ ჩერგოლიშვილი გვստუმრობს. მადლობა თამარ გადაცემაში სტუმრობისთვის და სიუჟეტს დავარქვით ბიდ სტეიტი. Deep State-სა და Bid State-ს შორის ურთიერთობები ძალიან ბუნდოვანია. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ვაშინგტონში ყოფნის შემდეგ, ანუ დაბრუნების შემდეგ შეხვდა ბოჭორიშვილს თავად ამ შეხვედრას და გავრცელებული ინფორმაციის შინაარსში, ასე ვთქვათ, საგარეო საქმეთა მინისტრად მის ხსენებას მოყვა გარკვეული კრიტიკა. თუმცა მთავარი მაინც იყო ალბათ ის მნიშვნელოვანი ნაწილი, რაზეც საელჩოს ოფიციალურ განცხადებაში ცხადად ითქვა, რომ ისინი ერიან სერიოზულ ნაბიჯებს, რაც უნდა გადადგას საქართველოში მოქმედმა რეჟიმმა თუ ხელისუფლებამ, არ ვიცი როგორ უწოდებენ, იმისთვის, რომ ურთიერთობების გამოსწორება დაიწყოს. თქვენ როგორ წაიკითხეთ, დაინახეთ მათ შორის, იმიტომ რომ გამოსახულებასაც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ შეხვედრის, რა ფაზაშია ახლა bid state-სა და რეალურად შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობა? კი ბატონო, საღამო მშვიდობის გიორგი, მივესალმებ ფორმულას მაყურებელს, დიდი მადლობა ინტერესისთვის. ჩემთვის ყველაზე ნიშანდობლივი მთელი აი ამ, ვთქვათ, შეხვედრიდან იყო ის, თუ როგორ განიცდის ქართული ოცნება იზოლაციას, რომ ელჩთან შეხვედრაზე ასეთი ზარზეიმი გამართეს, ანუ ეს უნდა იყოს სიგნალი საქართველოს მოსახლეობისთვის, იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ახლა პროტესტზე არიან, რომ ქართულ ოცნებას ძალიან აწუხებს ის საერთაშორისო იზოლაცია, რაშიც მოქცეულია და იმდენად აწუხებს, რომ აი იმ ტიპის შეხვედრას და იმ სხეულის ენას, რითიც ის შეხვედრა დასრულდა, მზად არის, რომ ამასთან დაკავშირებით რაღაც ფეიერვერკები მოაწყოს და ურთიერთობის გადატვირთვად გამოაცხადოს. ანუ ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ესე იგი, ეს მათთვის პრობლემაა, რადგან მზად არიან, რომ აი ესეთი, ვთქვათ, ყალბი დღესასწაული მოაწყონ ელჩთან შეხვედრაზეც კი. ასე რომ ეს უნდა მივიღოთ ნიშნად და გავაგრძელოთ ამ მიმართულებით მუშაობა და შევეცადოთ, რომ ქართული ოცნების რეჟიმის იზოლაცია კიდევ უფრო გაღრმავდეს და ეხლა მშვენიერი, ვთქვათ, პროცესია დაწყებული, გაგრძელებული პრინციპში ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში, სადაც სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარედ დაბრუნდა რიში. ამ მეგობარი აქც აქვს ორპარტიული მხარდაჭერა. ჩვენ ვნახეთ, რომ მას მხარს უჭერს როგორც ტრამპის გარემოცვა, ისე დემოკრატები, ისე დემოკრატიული პარტია შაჰინის განცხადებაც ვნახეთ, რომ ეს ის არა. ამას გარდა სავარაუდოდ უნდა ველოდოთ ასევე ნაბიჯებს დიდი ბრიტანეთის მხრიდან და მე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს, უბრალოდ ისე ესხმიან თავს დიდი ბრიტანეთის მთავრობას და ელჩს განსაკუთრებით, რომ ეს მანიშნებს, რომ რაღაცას ელიან იქიდან და მეც ესეთი შთაბეჭდილება მრჩება. ასე რომ ესე იგი ეს მუშაობს, ესე იგი ეს აწუხებთ, ესე იგი ამას განიცდიან და ეს უნდა გავაგრძელოთ. ეხლა რაც შეეხება თვითონ რეაქციას, ვთქვათ, ოპოზიციურად განწყობილი ელექტორატის და საჯარო პირების და სპიკერების მხრიდან ვნახე მე ეს კომენტარები, რაც ხდებოდა ამერიკის საელჩოს გვერდზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებმა უსმინონ, ანუ როგორც მნიშვნელოვანია, რომ იკითხო გადამოწმებული ლიტერატურა, ზუსტად ასევე მნიშვნელოვანია, რომ უსმინოთ გადამოწმებულ პოლიტიკოსებს. ანუ ეს არის სრულიად აბსურდული მოლოდინი, რომ ელჩი იმისთვისაა მათ შორის არანორმალურ ქვეყანაშიც, რომ იმ არანორმალურ მთავრობას შეხვდეს და ეს არ ნიშნავს ამ მთავრობის ნორმალიზაციას. ანუ მათ შორის გზავნილის მისაცემად ელჩი აუცილებლად შეხვდება ხელისუფლებას და ეს არანაირად არ ნიშნავს ლეგიტიმაციას. ამიტომ არასწორი იყო მოლოდინი და აი ეს რაღაცა რო ეხლა შეხვედრით რაღაცა მოხდა, ბიძინა ცდილობს მაგი დააჯეროს ქართული ოცნების ამომრჩეველი, რომ აი დავლაგდით, შევრიგდით, ის ცნობილი ვიდეო რო არის, ხო იცით, ანუ დაახლოებით ესე იყვნენ და ამასობაში ამას უდასტურებენ რაღაცა საჯარო პირები, რომლებსაც პოლიტიკურ ანალიზზე აქვთ პრეტენზია. არა, ეს შერიგებას არ ნიშნავს არანაირად. რაც შეეხება მინისტრად მოხსენიებას, აბა რად მოიხსენიებენ ეხლა? რა ლუკაშენკოს რად მოიხსენიებენ, ან იმას რად მოიხსენიებენ, რა ქვია, პუტინს, ხო? ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ დემოკრატიულია ხელისუფლება, უბრალოდ ესე მოიხსენიებენ და მაშინ უნდა გაწყვიტო დიპლომატიური ურთიერთობა საერთოდ. ხო ხვდებით, ანუ აი მაშინ ეს არის და აქამდე არ არის მისული ჯერ ურთიერთობა და ამიტომ ძალიან სწორად უნდა ისრები, ანუ სწორად უნდა დავამისამართოთ ზოგადად, ისრები უნდა გავასწოროთ. საელჩოს ტექსტში წერია ძალიან კონკრეტულად, რომ შეერთებული შტატები ელის სერიოზული ნაბიჯების გადადგმას ურთიერთობების გამოსწორების დასაწყისისთვის. ანუ ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ თუკი მანამდე რამეს აკეთებდა ამ მიმართულებით რეჟიმი, მათ მიაჩნიათ, რომ არასერიოზული იყო.. აი, რადგან იქ დეტალურად არ იყო განმარტებული თუ კონკრეტულად რა გზავნილებით ჩამოვიდა, თუმცა ელჩმა თქვა, რომ ეს განვუმარტეთ ახალი პრეზიდენტის, ანუ ტრამპის და სახელმწიფო მდივნის რუბიოს პრინციპები და პრიორიტეტები. ანუ ელჩმა თქვა, რომ ეს გზავნილები ჩამოვიტანე მე უმაღლესი სახელმწიფო პოლიტიკური ხელმძღვანელობისგან. თუ შეგვიძლია ვივარაუდოთ ჩვენი მხრიდან, რა შეიძლებოდა ყოფილიყო ეს გზავნილები და რა არის ის მთავარი მოლოდინები, რაც ჩვენს ერთ დროს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს, ერთ დროს იმიტომ რომ უფრო შეჩერებული არის ქარტია, პარტნიორობა და ასე შემდეგ, ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს საქართველოსთან მიმართებაში. სტრატეგიული ურთიერთობა გაწყვეტილია, ხო? ამას წინათ ტრამპმა იმეორებს ხოლმე ამას ხშირად, თქვა რომ ბუშის დროს ამერიკამ, რუსეთმა საქართველო წაიღო, ხო? ეს ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან მტკივნეული მოსასმენია, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვიბრძვით, არ მიგვაჩნია რომ რუსეთმა წაგვიღო და გონია რომ რეჟიმს გამოვცვლით, მაგრამ ამერიკის გადმოსახედიდან რო შეხედო, რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ აქ მოხდა რეჟიმ ჩეინჯი რეალურად და საქართველოში მოვიდა რეჟიმი, რომლის მმართველობის რამდენიმეწლიანი მმართველობის შედეგადაც გაწყდა სტრატეგიული ურთიერთობა ამერიკასა და საქართველოს შორის და რეჟიმმა თავისივე ინიციატივით გაწყვიტა ევროინტეგრაცია. ანუ ეს უკვე ნიშნავს, რომ იმათი ხელიდან სანამ ჩვენ აქ რეჟიმს არ შევცვლით, მანამდე ეს წაღებულია. ეხლა საუბარია იმაზე, ამ პირობებში როგორ შეიძლება ურთიერთობის ნორმალიზაცია ამერიკის შეერთებულ შტატებთან. მე ვერ ვისაუბრებ ამერიკის შეერთებული შტატების ნაცვლად, მაგრამ ის რომ ნორმალიზაცია შესაძლებელია რეჟიმთან, რომელსაც ვთქვათ, თავის ამერიკის ჩამნაცვლებლად რეგიონში ამაზე საჯაროდ აქ ნასაუბრები ჩინეთი მიაჩნია, რომელიც სატირალში დადის ირანში და ჰეზბოლასა და ჰამასს შორის დგება და იქიდან ვთქვათ რაღაცა სამთავრობო პროპაგანდა ამაზე მუშაობს, ძალიან რთული იქნება და ვნახავთ ამას შევხედავთ, ხო? ეხლა არ იქნება სწორი, რომ მე ვარაუდები ვაკეთო იმაზე, რას ეტყოდა დანი განი იმას რა ქვია მარიონეტ ბოჭორიშვილს, ხო? არ იქნება ეს სწორი, მაგრამ თავისთავად რაც ვიცით ტრამპის პოზიციები, ვიცით მაგალითად პანამაზე და გრენლანდიაზე რას აკეთებს, იმიტომ რომ ჩინეთის ინტერესებს ებრძვის იქ, ხო? შესაბამისად შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ რაღაც მსგავსი ტიპის ინტერესები არც აქ არ მოეწონება. ვიცით, რომ ირანთან ვხედავთ რა გაცვლა გამოცვლაც არის, ხო? მესიჯების და ჰუსიტების პოზიციების დაბომბვა ამის და ეხლა ესეც არ უნდა იყოს, ეს თავი რო დავანებოთ რუსეთს და აქაც ეხლა სრულიად უადგილო იყო, კიდე ერთხელ გამოვეხმაურები ისტერიკა იმასთან დაკავშირებით, რომ არ იქა ტრამპი რაღაცა პუტინის ინტერესებს ემსახურება და ასე შემდეგ. ტრამპი ემსახურება ამერიკის ინტერესებს. შეიძლება რომ ამერიკის ინტერესების სამსახურში გამოვიდეს ისე, რომ პუტინმა იხეიროს, კი, შეიძლება ესეთი რაღაც მოხდეს, მაგალითად, როგორც იხეირა პუტინმა ობამას გადატვირთვით, ხო? მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ობამა იყო პუტინის აგენტი ან ამერიკა გახდა რუსეთი, ხო? ჩვენ უნდა გვჯეროდეს შეკავების და გაწონასწორების მექანიზმების და რესპუბლიკური სისტემის. ანუ ვინც არ უნდა იყოს თეთრ სახლში და მოგვეწონება თუ არ მოგვეწონება, ჩვენ ყველა ქართველს თავში უნდა გვედოს აზრად ის, რომ საქართველოს სუვერენიტეტი და თავისუფლება ვერ გადარჩება ამერიკის გარეშე. როგორც არ უნდა შეიარაღდეს გერმანია, სულ რო კბილებამდე შეიარაღდეს საფრანგეთი და ასე შემდეგ, ის ჩვენ ხო ის არ გვჭირდება, გიორგი, რომ ვიომოთ და გავიმარჯვოთ. რაც გვინდა რომ ვიომოთ, ჩვენ გვინდა რომ მშვიდობა გვქონდეს და ისე ვიყოთ გამარჯვებულები, ანუ ისეთი ძლიერები ვიყოთ, რომ ჩვენთან ომი რუსეთს არ მოუნდეს. ანუ ის ხო არ არის რომ ჩვენ უნდა შევაკლათ თავები და გამარჯვებულები ვიყოთ. არა, არ უნდა შევაკლათ და აი ეს შემაკავებელი ძალა, რაც რუსეთს შეაკავებს იმისგან, რომ ჩვენ ომი არ გვქონდეს და უსაფრთხოდ ვიყოთ, აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს და მასთან სტრატეგიული ურთიერთობა ჩვენთვის არის საცოცხლოდ აუცილებელი და აქედან უნდა ამოვიდეთ და უნდა გავეშვათ ამ სულელურ პარალელებს რუსეთთან. ანუ ტრამპმა როგორიც არ უნდა იყოს ის, სრულიად სხვა გზა გაიარა იმისთვის, რომ პრეზიდენტი გამختارიყო და 4 წელიწადში ის თეთრი სახლიდან გავა. როგორი ისიც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა არ მოგვწონდეს მისი პოლიტიკა, ჩვენ ვიცით, რომ ამერიკაში მუშაობს უზენაესი სასამართლო, რომელსაც აქვს უნარი, მათ შორის ტრამპის დანიშნულმა მოსამართლეებმა დაბლოკონ პრეზიდენტის ესა თუ ის გადაწყვეტილება, ხო? რესპუბლიკური სისტემა ნაკლოვან ადამიანებზეა გათვლილი ზუსტად და აწონასწორებს და აკავებს სწორედ ნაკლოვან ადამიანებს და ამიტომ აი ეს რაღაცა განსაკუთრებით საჯარო პირებს მინდა მივმართო, შეეშვან ამ სულელურ პარალელებს იმასთან, რომ ამერიკა რუსეთი გახდა. ეს არის სისულელე, ამერიკა ამერიკას ყოლია ისეთი პრეზიდენტიც, ასეთი პრეზიდენტიც, გაუტარებია ჩვენთვის სასარგებლო პოლიტიკაც და ჩვენთვის დამაზიანებელი პოლიტიკაც, მაგრამ ალტერნატივა, როდესაც რუსეთია, შენ გჭირ, როდესაც საფრთხე რუსეთია, შენ გჭირდება ალიანსი ისეთ ძლიერ ქვეყანასთან, რომელსაც შემაკავებელი უნარი აქვს და ამას სჭირდება პირველ რიგში რეჟიმის გამოცვლა, ჩემი აზრით. თუმცა ალბათ ესეთი მწვავე რეაქცია მაინც მოსალოდნელი არის ზუსტად იმის გამო, რომ საქართველო პატარა ქვეყანაა, ბევრი პრობლემებითა და რისკებით დატვირთული და შეიძლება ბევრს აქვს ეს განცდა, რომ 4 წელი ვერ გავუძლებთ ამას. ანუ არიან სახელმწიფოები, ქვეყნები, განსაკუთრებით ევროპული სახელმწიფოები, სადაც ინსტიტუციონალურად, ეკონომიკურად, უსაფრთხოების სისტემების გათვალისწინებით ბევრ რამეს კარგავენ ამერიკის პოზიციების, ან ამერიკის გასვლის შემთხვევაში, ან სუსტად წარმოდგენის შემთხვევაში, ჩვენ შემთხვევაში შეგრძნება არის ესეთი, რომ საერთოდ ნიადაგი გვეცლება ფეხიდან. ზუსტად იმ ლოგიკიდან გამომდინარე, რაც თქვენ საუბრობდით, რომ ამერიკა იყო მთავარი შემაკავებელი ფაქტორი ევროპასთან. ეს არის. მაგრამ აი, ჩემი კითხვა იმაში მდგომარეობს, რომ თუ ეს ასე არის, რა შეიძლება იყოს დამატებითი შემავსებელი ფაქტორები, რომელიც ამ ობიექტურ გარემოებას ტრამპის ამ ახალ პოლიტიკიდან გამომდინარე დააზღვევდა მეტნაკლებად. კი ბატონო, პირველი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ იზოლაციონიზმი ამერიკულ პოლიტიკაში არ არის ახალი მოვლენა. იზოლაციონისტები სულ არსებობდნენ და პირიქით ვაშინგტონის ანდერძი არის იზოლაციონისტური. იქამდე სანამ თვითმფრინავი აიგებოდა, ვაშინგტონი ამერიკელებს მოუწოდებდა, რომ თქვენ იმ მილიტარისტულ ევროპაში, სადაც სულ ომებია, არაფერი გესაქმებათ, უნდა იცხოვროთ მშვიდობით, აშენოთ სახელმწიფო, აყვავოთ ეკონომიკა და ეს ამერიკელ ხალხში სულ ზის, ანუ ის რომ ჩვენ უნდა ვაშენოთ ჩვენი ერი და დავანებოთ სხვა ერებს თავი. ანუ ეს სულ არსებობს, მაგრამ არასოდეს არ სცალდება ხოლმე ამერიკას თავისი იზოლაციონიზმი, თორე ხუთჯერ კი არ ჩავიდოდა ჩერჩილი იმისთვის, რომ ომში ჩაერთო, ხო? არ ვიცი, ჩვენს მაყურებელს ნანახი აქვს ალბათ მოქალაქე კეინი, ხო? ეს მოქალაქე კეინი ზუსტად არის ერთგვარი პროპაგანდისტული ნამუშევარი, საუკეთესო ფილმად აღიარეს, მაგრამ ერთგვარი პროპაგანდისტული ნამუშევარი იზოლაციონიზმზე, იზოლაციონიზმში რო კვდება ის კაცი არის ჰერსტის პროტოტიპი, რომელიც აფინანსებდა ან იმ იზოლაციონისტებს, ანუ სულ არსებობს ეს ხალხი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამერიკა სადმე გავა. თუმცა ის, რომ ევროპის შეიარაღებას ამერიკა აწუხებდა ის, რომ ძალიან ცოტას ხარჯავს, რობერტ გეიტსის, ანუ ბუშის დროინდელი თავდაცვის მინისტრის სიტყვებია, თუ კი მე-20 საუკუნის თავის ტკივილი ევროპის მილიტარიზაცია იყო, 21 საუკუნის თავის ტკივილი ევროპის დემილიტარიზაციაო და ასეთი ეგზოტიკური ფორმებით ტრამპი თუ შეაიარაღებს კბილებამდე ეხა გერმანიას და საფრანგეთის ბირთვული ქოლგა გადაეფარება მთელ ევროპას და ევროპა თვითმყოფადად დაცული იქნება და ამერიკას ნაკლები ხარჯი მოუწევს და შემაკავებელი ძალა ისე ექნება, ეს ცუდი საერთოდ არ არის და აქ ამ სიტუაციაში კიდევ უფრო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ხდება ჩვენთვის რეჟიმის გამოცვლა და ევროპასთან დაახლოვება, იმიტომ რომ თუ ევროპაში უსაფრთხოების არქიტექტურა ძლიერდება, რომ თვითმყოფადობა, თავდაცვისუნარიანობა გაიზარდოს და საუბარია მთელ ევროპაზე, ჩვენ ევროპის სამეზობლო ვართ და ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა ვართ. ანუ რეჟიმის ცვლილება და თან გარკვეულ დროში ამის მიღწევა ხდება გადაუდებელი ამოცანა. ძალიან მნიშვნელოვანი. როგორ უნდა მოხდეს რეჟიმის ცვლილება იმის გათვალისწინებით, რომ დღეს თითქოს ასე ჩანს ქუჩაში რო გახვიდე ადამიანმა, მიუხედავად იმისა, რომ პრობლემები მატულობს, აი დღეს გადაცემის ძირითადი ნაწილი მიუძღვენით მკვლელობებს, კრიმინალს დაგეგმილ თუ დაუგეგმავ შემთხვევით მკვლელობებს და ასე შემდეგ, კორუფციის მასშტაბები მატულობს, სოციალური წნეხი მოსახლეობის უფრო დიდ ნაწილზე კიდევ უფრო მეტად იზრდება, რეზერვები ილევა მათ შორის, ჩვენი ეროვნული ვალუტის შესანარჩუნებლობა და ასე შემდეგ და ეს როდის ამოარტყავს კიდევ უფრო მძიმედ, ამის პროგნოზირება რთულია, მაგრამ აი ამ მომენტისთვის რეჟიმი თითქოს დისკომფორტს არ განიცდის, აგრძელებს ფუნქციონირებას, მაგრამ არის ნაწილი საზოგადოების, რომელიც დაუღალავად აგრძელებს პროტესტს, თუმცა ამ პროტესტის პარალელურად არსებობს პრეტენზიები, მათ შორის პოლიტიკურ მდგენელთან დაკავშირებით. სალომე ზურაბიშვილის გარშემო, აი მაგიდის გარშემო, სადაც თქვენ მარჯვნივ ზიხართ ხოლმე, რომ ვაკვირდებით ხშირად. სულ შემთხვევით მოხდა ეს და. და აბსოლუტურად უნდა გაუცვალო შემდეგ ჯერზე ვიღაცას ადგილი, რომ ეს არ ჩათვალონ რაღაც. ეს სხვათა შორის ქმნის რაღაც გარკვეულ შთაბეჭდილებას, რომ განსაკუთრებულ სიახლოვე გაგაკავშირებთ მეხუთე პრეზიდენტთან ამ ფედერალისტებს. სიახლოვე არ გვაკავშირებს, გარდა იმისა, რომ როგორ უყურებთ ამ ფორმატს ზოგადად და მათ შორის ზურაბიშვილის კრიტიკა დღეს ისმოდა სხვა პოლიტიკური პარტიების ცალკეული წარმომადგენლების მხრიდან. ზურაბიშვილმა თქვა, რომ ის არ მუშაობს გაერთიანებისთვის, არამედ მუშაობს ძლიერი კოორდინაციისათვის. და აი ესეც განხილვის და კრიტიკის საფუძველი გაჩნდა. თქვენ როგორ უყურებთ დანიშნულებას ამ ფორმატის, იმ რეჟიმის ცვლილების ამოცანის გათვალისწინებით, რაც საუბრობთ? კი ბატონო, ანუ თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ძალიან ჯიუტი პროტესტი მიდის, ეს პროტესტი შეიძლება არ არის განსაკუთრებულად მასშტაბური, მაგრამ გარწმუნებთ, რომ როგორც ვთქვათ, იქამდე არ ვიცოდით უცებ ქართველი ხალხი რო იხულებდა და გარეთ გამოდიოდა ხოლმე, ზუსტად ესე არ ვიცით ახლაც როდის მოხდება ის, როდის შეიქმნება ის მომენტუმი, როდესაც იმდენივე ხალხი დადგება გარეთ, მაგრამ თავისთავად ის, რომ პროტესტი ესეთი თანმიმდევრულია და ასე თანმიმდევრულად და ჯიუტად გრძელდება, ეს თავისთავად არის მომხიბვლელი და ძალიან მნიშვნელოვანია თანმიმდევრობა იმისთვის, რომ უმცირესობამ თავისი ხმა გაიტანოს. ეს მე განსაკუთრებულად კარგად ვიცი, რომ ერთ ადგილას რო დგეხარ და აკაკუნებ 100 დღის განმავლობაში და ერთი და იგივე, აი რუტინულად არ გეზარება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩონჩხი იმისთვის, რომ ბევრი ხალხი რო იხუვლებს, რაღაც სერიოზული დახვდეს გარეთ, რომელიც უკვე შედეგიანად დაასრულებს და ცვლილებების შედეგით დაასრულებს ამ ყველაფერს. ეს არის ერთი კომპონენტი, ანუ პროტესტი, რომელიც რეალურად თვალსაჩინოს ხდის იმ კრიზისს, რომელიც ქვეყანაშია. მეორე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მდგენელია, არის დასავლეთის მდგენელი, რომ ანუ დავინახეთ ჩვენ ხო, როგორ განიცდიან იზოლაციას, თქვი გადაცემის დასაწყისში, რომ ინტერვიუს დასაწყისში, რომ ამერიკის ელჩთან შეხვედრა რაღაც ეროვნულ დღესასწაულად გამოაცხადეს ლამის, ხო? აქედან ყველაფერი ჩანს. ანუ ესეც მეტნაკლებად თანმიმდევრულად მიდის, ხო? ეხლა კონგრესშიც რა პროცესიც დაიწყო, ესეც ოცნებისთვის ერთგვარად ძირის გამომთხრელი პროცესია იმ სტატუს-კვო ლოიალისტების თვალში, რომელსაც იმედი აქვს, რომ დაალაგებს ოცნება ამერიკის შეერთებულ შტატებთან და დასავლეთთან, ხო? ესეთი ხალხი არსებობს, რომელიც უკმაყოფილოა 28 ნოემბრის გადაწყვეტილებით და სიტუაციის შემოტრიალებას უყურებს და ეს ხალხი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დარწმუნდეს იმაში, რომ ვერ აგვარებს ვერც ქუჩაში კრიზისს, ვერც დასავლეთთან კრიზისს და შემოტრიალდეს და დაინახოს ალტერნატივა. უკვე ალტერნატივა, რომელსაც ანუ ერთი მხრივ, ანუ სამი საყრდენი სჭირდება ცვლილებების პროცესს. პროტესტი მიდის, დასავლეთისგან იზოლაცია მაშია, რა ქვია, შეიძლება ჩვენ მეტი გვინდა, მაგრამ ფაქტია, რომ თანმიმდევრულად განვითარების ფაზაშია არჩევნები. განვითარების ფაზაშია, ბალტიისპირეთის სანქციები წამოკვეცია, ამას აკლია პოლიტიკური მდგენელი. ოღონდ ეს პოლიტიკური მდგენელი ასე ციდან ვერ მოფრინდება, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვიცით, რომ ქვეყანაში არის ლიდერშიპის კრიზისი და ვინმეს რო შეძლებოდა ლიდერშიპის აღება აქამდე, ანუ 26 ოქტომბრიდან 25 ნოემბრამდე, როდესაც რეალურად რაღაც სასოწარკვეთა ტრიალებდა პროტესტის ნაცვლად თბილისის ქუჩებში, აიღებდა ხო ხელში ამ ლიდერშიპს. ანუ ჩვენ გვაქვს უცნაური სიტუაცია, როდესაც პოლიტიკური სპექტრი აღმოჩნდა პროტესტის მიღმა საერთოდ ერთ-ერთ მონაწილედ და არა ამის ლიდერად და ამის განპაპირობებელი არის ის ლიდერშიპის კრიზისი, რომელიც თვალსაჩინოდ გამოჩნდა. ეხლა როგორ შეიძლება შენ რომ ამ ლიდერშიპის ვაკუუმი ამოავსო, ხო? ლიდერების თავსმოხვევით ამას ხო ვერ გააკეთებ. ანუ საჭიროა რომ პროცესი ამოაყირაო და შენ თვითონ ჩადგე, ანუ პოლიტიკური სპექტრი ჩადგე პროტესტის ამოცანების სამსახურში. ანუ რომელიღაცა ლიდერის გარშემო კი არ გაერთიანდე, ერთიან პარტიად კი არ შედგე, ან რაღაცა ერთიან სიებზე კი არ იჩხუბო. პროტესტს რაც აინტერესებს, იმ ამოცანებს მოემსახურო. ანუ პირველ რიგში ეს არის ახალი არჩევნების მიღწევა და ის ხალხი ქუჩაში რო დგას და გვეკითხება რა პირობებით უნდა ჩატარდეს ახალი არჩევნები, ამაზე ვიმუშაოთ. ამას გარდა დასავლეთთან კოორდინაცია და დასავლეთსაც სჭირდება გარკვეულწილად შეთანხმებული გზავნილები აქედან. ნებისმიერი დაგიდასტურებთ იმას, რომ ნებისმიერი დასავლელი პოლიტიკოსი დაგიდასტურებთ იმას, რომ შეწუხებულები არიან ამ სხვადასხვა პარტიების იქ სირბილით და აი ამ მხრივ სადაც ვთანხმდებით, აქ რო კოორდინაცია მოხდეს მესიჯების. იგივე გამოგვივიდა უკვე ძალიან კარგი თანამშრომლობა, როდესაც ბალტიისპირეთმა დაასანქცირა პოლიციელები, მოსამართლეები, გამომძიებლები. ამით რა გავაკეთეთ ბიზნესმენებით? პროტესტი დავიცავით, ხო? პროტესტის მონაწილეები დავიცავით. იმიტომ რომ ჩვენ პოლიციასთან ეხლა დაპირისპირებაში რო შევიდეთ, წავაგებთ, მაგრამ იმას თუ გავაკეთებთ, რომ დავასანქცირებთ. დამნაშავე პოლიციელებს, მეორე დაფიქრდება. ჩვენი ამოცანა არის, რომ რეჟიმის რიგებში, მათ შორის რეჟიმის ხიშტებშიც ერთგვარი დაუმორჩილებლობა გამოვიწვიოთ. არა იმიტომ, რომ პროტესტზე გამოვარდა ეს ხალხი, არამედ იმიტომ, რომ თავისი ტყავის გამო ეშინია, თავისი ოჯახის გამო ეშინია, ევროპაში დასასვენებლად წასვლა უნდა, არ უნდა პრობლემების შექმნა, შვილი უნდა სასწავლებლად გაუშვას. ანუ ეს პროცესია და ეს სადღაც ხო უნდა იგეგმებოდეს, სადღაც ხო უნდა თანხმდებოდეს, ანუ ჩვენ ჩვენით ამას ისედაც ვაკეთებთ. შეიძლება ყველა პარტია თავისთვის რაღაცას ვაკეთებთ, მაგრამ თუ ერთი მიმართულება გვაქვს და ამ შემთხვევაში ყველა პარტია ვთანხმდებით პროტესტის აი ამ ორ ამოცანაზე, რატო არ უნდა გავაერთიანოთ ამ მიმართულებით ძალისხმევა, სადაც აკუმულირება შეიძლება მოხდეს და კონსოლიდაცია და გაცილებით უფრო ძლიერი გამოჩნდეს, ხო? ძალიან ხო არ გაიწელა თავისთავად აი ამ ფორმატის ოპერატიულად მუშაობის შესაძლებლობის გამოვლენა. გვიან ვიდრე უფრო გვიან, თორე ჩემი აზრით 13 წელი გაიწელა ქვემოდან ზემოთ პარტიების, დემოკრატიული ოპოზიციური პარტიების შექმნა საქართველოში 13 წელი. ამ დაპირისპირებაში ხო რესურსების ბრძოლაც არის. ხალხი რომელიც იქ გამოდის ყოველ დღე, იღებს უზარმაზარ ჯარიმებს, ებრძვის ამ ჯარიმებს, უწევს სასამართლოებში სიარული, სამსახურიდან ითხოვენ და ასე შემდეგ. ამ მიმართულებითაც აი ზრუნვის ჯგუფებზე არის საუბარი ზუსტად, რომ ჩვენ ამ დროსაც მნიშვნელობა აქვს და დინამიკას. ხო და აი დროს რომ დროს 31 მარტი ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი, ამაზე დაშენდა ჩვენი ქვეყნის აი ამ რესპუბლიკის დამოუკიდებლობა და თავისუფლება, მაგრამ მოლოდინი ამ აქციასთან მიმართებაშიც მაინც ცოტა ბუნდოვანია რა გაგებით, რომ ერთია რომ საერთო ეროვნული ნების გამოვლინება იყოს, მაგრამ ეს უნდა იყოს ტაქტიკური ბრძოლის ნაწილი თუ არა, ეს ჯერ კიდე ხალხს ვერ გაუგია. ვერ გავიგე რაზე ვსაუბრობთ, ანუ საუბარი არის პროტესტზე. ამ პროტესტის განმავლობაში არსებობდა 25 თებერვალი განსაკუთრებული დღე, არსებობს 31 მარტი განსაკუთრებული დღე. შეუქმნის განსაკუთრებულ პრობლემებს რეჟიმს, რომ ამ ფუნქციონირება ვერ და დანიშნოს არჩევნები. გიორგი, ჩვენ უნდა ჩვენი შესაძლებლობები შევაფასოთ რეალისტურად. პოლიტიკურ სპექტრს არ გამოგვიწვევია ის პროტესტი, რამაც პრობლემები შეუქმნა რეჟიმს. ის პროტესტი გამოიწვია რეჟიმმა. 25 ნოემბრამდე, როცა პოლიტიკური სპექტრი ცდილობდა პროტესტის გამოწვევას, იყო კომიკური მდგომარეობაში მთელი პოლიტიკური სპექტრი, იმიტომ რომ თავისი ამომრჩევლის 800 000-მდე რო ხმა აიღეს, 1%-ის მობილიზაცია ვერ შეძლეს ქუჩაში. საერთოდ რაზეა საუბარი? პოლიტიკურმა სპექტრმა უნდა შექმნას პოლიტიკური პროცესი. აქცია 31 მარტია სიმბოლური დღეა, ქართველების უპრეცედენტო ერთიანობის დღეა, 98%-ზე მეტმა დაუჭირა მხარი, მაშინ ეროვნულ დამოუკიდებლობას ვართ სიტუაციაში, როდესაც სუვერენიტეტს შეუქმნა საფრთხე 28 ნოემბრის გადაწყვეტილებამ, იმიტომ რომ ჩვენი სუვერენიტეტი მხოლოდ დასავლეთთან ინტეგრაციით გადარჩება და მთლიანად დაგვაშორა და პრეზიდენტს უნდა თავისი პროექტის დაანონსება და ამიტომ 31 მარტი დაასახელა ამ ყველაფრით, ამათ სადაც უნდა რომ თავისი პოლიტიკური პროექტი, რაც პარტიებთან კოორდინაციით, სამოქალაქო სპექტრთან კოორდინაციით, ამასთან დაკავშირებით, ამას გარდა შევთანხმდით იმაზე, რა პირობებში შეიძლება ჩატარდეს არჩევნები. ამას დაანონსებს და შემდეგ ჩვენ რატო ვაწესებთ ამ რაღაც დედლაინებს, როცა რაღაც განსაკუთრებული უნდა მოხდეს. ეს არის პროცესი, ეს არის ხანგრძლივი პროცესი, რაც შეეხება შენ ახსენე პროტესტის ამოცანები, ანუ პროტესტის მონაწილეები ვერ ითმენენ. დღიდან პროტესტის დაწყებისა ჩვენ ფედერალისტები ავამუშავეთ ცხელი ხაზი. 100-ზე მეტ პროტესტის მონაწილეს მოვემსახურეთ თავიდან ბოლომდე იურიდიულად, ახლაც 5000 ლარიანი ჯარიმები რო ედება, ჩვენი ჰოტლაინი, ჩვენი ცხელი ხაზი მოხალისე იურისტებთან და მოხალისე ოპერატორებთან ერთად გაუჩერებლად მუშაობს და ასაჩივრებს ამ 5000 ლარიან ჯარიმებს და ჯერ პასუხებიც კი არ მოგვსვლია, იმდენი საჩივარი არის შეტანილი. ეხლა ჩვენ ამას ვაკეთებთ. ამის გარდა არსებობდა სამედიცინო ჯგუფი, რომელიც ადგილზე მუშაობდა მაშინ, როდესაც გვარბევდნენ. ამის გარდა იყო პროპაგანდის წინააღმდეგ. ანუ ჩვენ ამას ისედაც ვაკეთებდით. სხვადასხვა პარტია ამას აკეთებდა. ქონდათ რაღაცა ჰოტლაინები, ხო? თუ კი შეგვიძლია ეს ყველაფერი გავაერთიანოთ და მე რო იმ მომენტში ადვოკატი შეიძლება არ მყავს, ვიღა რომელიღაც სხვა პარტიას ქონდეს ან ლელოს ქონდეს და ეს დავაორგანიზოთ. ეს რატო არის ცუდი? მაგალითად, პირიქით ამის მოლოდინი აქვს ხალხს. შეიძლება ფორმა რო დაუშვათ არ ხდება რაღაც ერთობლივი განცხადებების კეთება, ერთობლივად ამ პრეზენტაციები, თუმცა საგარეოსთან დაკავშირებით იყოს ეს. პრობლემა იცი რაში არის? ანუ ვიღაცა ლიდერების ერთად დადგომის პრობლემაც არის. პრობლემა იცი რაში არის? ისპინება ესე, იმიტომ რომ რეალურად ჩვენთან ტელემედია ქმნის დღის წესრიგს, ტელემედია მესვეურებს რაღაცა წარმოუდგენიათ ეს ოპოზიციური ერთობა, რომ ერთიან სიად, ერთიან რაღაცა პარტიად, ეს ყველაფერი, ან ერთიან რაღაც კოალიციად და მერე ისე ისპინება და გაუგებარი რჩება რა არის ამოცანა და ეს რეალურად კარგი პროექტია, რაც სალომე ზურაბიშვილმა დაიწყო. რაზეც ეხლა თქვენ საუბრობთ, ამაზე იმ მაგიდის გარშემო მე ვიცი რომ შეთანხმება მიღწეული იყო. ხო შეიძლება მაგალითისათვის, რომ ამ პარტიების პირველი პირები ამ შეთანხმებული ვარიანტის განაცხადის დროს ერთად ჩანდნენ მაგალითად. რომ აი ეს განცდა რომ ერთმანეთს ვერ ელაპარაკებიან და ლიდერები ერთმანეთთან საერთო ენას საერთოდ ვერ ნახულობენ. ელაპარაკებით ერთმანეთს, არ ვიცი მე რამე family ფოტო გადავიღოთ, ოჯახური ფოტო გადავიღოთ, მე არა მაქვს ამის საწინააღმდეგო, მაგრამ შეხედვართ იქ, მოთხოვნაზე არა, მაშინ სხვაგვარად ასვავ ასეთ შეკითხვას. ანუ ვერ ვხვდები რატო უნდა გადავიღო სურათები იმასთან, რა ქვია, თინა ბოკუჩავასთან, იმისთვის რომ დაიჯერონ, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ პროტესტის, ანუ იმისთვის რომ დაიჯერონ, რომ ბალტიისპირეთმა დაასანქცირა უფლებადამრღვევი პოლიციელები. ანუ ამ ხალხს სჭირდება საქმე. ამ ხალხს სჭირდება საქმე. ეს ტყუილი იმიჯები, პოლიტიკოსების ფოტოები, სელფები, ეს ყველაფერი არის სიყალბე. სალომე, მე ყოველ შემთხვევაში და ფედერალისტებს მოლოდინი სალომე ზურაბიშვილის აი ამ კოორდინაციიდან გვაქვს, რომ ჩვენ გავაკეთებთ საქმეს. საქმეს გავაკეთებთ პროტესტის მონაწილეებისთვის, საქმეს გავაკეთებთ ცვლილებების მიღწევისთვის, უკეთესად შევძლებთ დასავლელ პარტნიორებთან კოორდინაციას ეს არის ჩვენი ამოცანა. ეს რასაკვირველია, მე მირჩევნია, რომ სალომე ზურაბიშვილი არ იყოს ამისთვის საჭირო, რომ არსებობდნენ ისეთი პარტიები, რომლებიც თვითონ მუშაობენ თავის ამომრჩეველთან და ყველა თავის ამომრჩევლის გალვანიზაციას ახდენს და აი, მაგრამ დღეს გვაქვს ესეთი სიტუაცია, როდესაც არავის არა აქვს ისეთი მანდატი, რაც აქვს, აი ერთ სალომე ზურაბიშვილი არის ბოლო ერთადერთი ლეგიტიმური ინსტიტუტი, ანუ ეს განპირობებული ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვავთ და შეძლებთ ამ აზრის განვითარებასაც. თქვენ თქვით ასეთი რაღაცა, რომ ყოველთვის, როდესაც მასშტაბური საპროტესტო რეაქცია მოყვა, ეს იყო არა იმ პოლიტიკური პარტიების მიერ ან ორგანიზებული ან ინიცირებული, არამედ ხელისუფლების რეჟიმის ნაბიჯები. რა შეიძლება იყოს ის, ანუ რეჟიმის მხრიდან რა შეიძლება მოხდეს, ან რა გადაწყვეტილება მიიღოს, ან როგორ უნდა მოიქცეს, რომ კვლავ ესეთი მასობრივი გალვანიზება მოხდეს, გააქტიურება მოხდეს. აზრი არ აქვს არანაირ მასობრივ. რომელიც შეიძლება რაღაც შედეგამდე მივიდეს. რას გულისხმობ, რომ დაინიშნოს და შესრულდეს ის მოთხოვნები, რის გამოც ეს წინააღმდეგობის მოძრაობა არსებობს. პატიმრების გათავისუფლება და რეჟიმის ცვლილებისთვის ახალი არჩევნების ჩანიშნა. გავიგე, მნიშვნელობა არ აქვს, რაც არ უნდა გააკეთოს რეჟიმმა და რამდენი ხალხიც არ უნდა გამოვიდეს, ეს ყველაფერი არ გარდაიქმნება ცვლილებებად, თუ ალტერნატივა არ გაიმართა და ალტერნატივამ არ აჩვენა, მაგალითად, რომ შეუძლია იმ თემებზე შეთანხმება, რაც აწუხებს არა მას, რომ აი მე რაღაცა ფოტო გადავიღე შენთან ერთად და ალიანსი გავაკეთე და შენთან ერთად უკეთ შევძვრები პარლამენტში, იმიტომ რომ ჩემი პარტია გაპარტახდა და ეხლა თუ მთავარი ოპოზიციური ძალა არა ვარ, ისე რესურსი არა მაქვს, რომ ხმები დავამობილიზო, ხო? ანუ ამაზე კი არა, რაც აწუხებს ხალხს. ანუ სალომე ზურაბიშვილის კოორდინაციის ამოცანა არის ჩემი და ჩვენი გაგებით, როგორც ჩვენ გვესმის, დინამიკის ამოყირავება და პოლიტიკური სპექტრის, სამოქალაქო საზოგადოების პროტესტის ამომრჩევლის ინტერესების სამსახურში ჩაყენება. ერთიანობაც ამოდის აქედან, ანუ ერთიანობა ამოდის პროტესტის მოთხოვნიდან, ხელახალი არჩევნების მოთხოვნიდან და პოლიტიკური პარტიების გათავისუფლების მოთხოვნიდან გამომდინარე, ხო? შესაბამისად, ეს შეიძლება იყოს მყარი. ანუ ჩვენ არ უნდა გავაკეთოთ პედალირება უთანხმოებების. ანუ ჩვენ გვჭირდება, რომ სადაც თანხმობის წერტილები გვაქვს, იქ გავაერთიანოთ ძალისხმევა და ერთი მიმართულებით მივაწვეთ და სადაც უთანხმოებები გვაქვს, ის უკვე მრავალპარტიული კონკურენტული თავისუფალ არჩევნებს რომ მივიღებთ, აი აქ გამოვხატოთ ეს უთანხმოებები და შევეცადოთ, რომ დავარწმუნოთ ჩვენი ამომრჩეველი, ხო? მაგრამ ის რომ ჩვენ ერთად მუშაობა შეგვიძლია, ეს დაამშვიდებს ნამდვილად ამომრჩეველს იმ მხრივ, რომ ესენი კოალიციაში კი არ მოსწონთ ერთმანეთი, კი არ ეთანხმებიან ერთმანეთს, უამრავი განსხვავება აქვთ, მაგრამ როცა ეროვნულ ინტერესებს შეეხება საქმე, როცა ეროვნულ სუვერენიტეტს შეეხება საქმე, პოლიტიკურ აქტორებს შეუძლიათ უთანხმოებების გვერდზე გადადება და აი ამ კონკრეტული ამოცანისთვის, რაზე პასუხისმგებლობის აღებაც შეუძლიათ, აი ამ კონკრეტული ამოცანებისთვის ძალისხმევის გაერთიანება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე მჯერა, რომ თუ პროტესტი გაგრძელდება, თუ დასავლეთისგან იზოლაცია გაგრძელდება და თუ ჩვენ შევძელით, თუნდაც მინიმალისტურად, იმისი ჩვენება ქართველი ხალხისთვის, რომ ჩვენ გავიაზრეთ რა გვეშლებოდა აქამდე, რომ ხალხი საერთოდ გაწეული იყო პროცესიდან, ხალხის ინტერესები და დღეს ჩვენ მათ ანგარიშს ვაბარებთ და ვემსახურებით მათ ინტერესებს და რეალურად ვცდილობთ მათ გაძლიერებას და პროცესში შემოყვანას, მე მგონია, რომ ძალიან მარტივად გადატეხვადი არის ვითარება. ერთადერთი რაც აკლია არის მეტნაკლებადცივილიზებული პროცესი, ალტერნატიული პროცესი, იმის ილუზია არა მაქვს, რომ რაღაცა განსაკუთრებული პარტიები დაიბადებიან, მაგრამ თავისთავად ჯანსაღი სისტემური პროცესი თუ წავიდა, ყოველგვარი ეხლა თავს რო ესხმიან ეხლა ნაცები ამ პროცესს, ერთიან სიას ითხოვდა ეგ ხალხი. მათ შორის სალომე ზურაბიშვილთან. ეს ხალხი ნაციონალური მოძრაობა,. ამითი გამოჩნდა, რომ რეალურად მათ არანაირი ერთიანობა არ აინტერესებთ. მათ რეალურად აინტერესებთ, რომ პოლარიზაციაში დარჩეს ეს ქვეყანა და ბიძინა როცა ჩამოიშლება და როცა იქნება თავისთვის, მათ გარდა არავინ არ იყოს. ამას ცდილობენ მთელი ეს დროა, თორე რატო უნდა იყო წინააღმდეგი, როცა ერთიან სიას ითხოვ იმ ქალთან ერთად, ვისაც დღეს ეძახი, რომ იცი რა არის, მე მას პრეზიდენტად არ მივირჩევ, დარჩიო, შენობიდან არ გამოხვიდეო ეს ხალხი ეუბნებოდა სალომე ზურაბიშვილს და თუ არ მიიჩნევენ არაფრად, შენობაში დარჩენას რატო თხოვდნენ? ანუ კრიმინალი გახდიო, მაგას თხოვდნენ, ანუ ხვდებით რას ვიძახი? აი ესეთი რაღაცები, ანუ ძალიან თანმიმდევრული პროცესია. ნახოთ. ყველასთვის გამჭვირვალეა რას ეხება. რატო არის პრობლემა აი ესეთ მარტივ საკითხებზე, პროტესტის ორი მოთხოვნა და როგორ ტარდება არჩევნები, თანამშრომლობა და რაში ჭირდება ამას წიხლების ქნევა. ნუ იმედი მაქვს, რომ არ იქნება პრობლემა, თუმცა ამ ეტაპისთვის აშკარად პრობლემა არის. არ ვიცი რამდენად არის პრობლემა, იმიტომ რომ ეს პროცესი, ამ პროცესზე დაკვეთა არსებობს. ეს პროცესი ისედაც წავა და მიწოდებას გააკეთებს. ეხლა ვისაც უნდა იქნება ამ პროცესის ნაწილი, ვინც არა და არ ვიცი მე არ უპასუხებს დაკვეთას, ხალხის დაკვეთას, რომ მოდი შენ ჩადექი ჩემ ინტერესში და გაითვალისწინე ჩემი ინტერესები ნაცვლად იმისა რაღაცა ვიღაც ბელადების ახირებების გათვალისწინებისა. მადლობა თამარ ჩერგოლეიშვილი, ფედერალისტების ლიდერი, რომლის პარტიაც სხვათა შორის დარეგისტრირდა რამდენიც ვიცი კი, დარეგისტრირდა 14 მარტს, დედაჩემის დაბადების დღეს დაიბადა ჩემი პარტიაც. მობილოცავს პარტიის დარეგისტრირება, ესეც პრობლემა არის ჩვენ სიტუაციაში. კი, ვნახოთ ახლა თამარ დამშვიდობები.